სასურველი ცხოვრების მოზიდვა იწყება ერთი ღრმა ფაქტის გაცნობიერებით. შენ ხარ შენი რეალობის შემოქმედი. ეს ნიშნავს ენერგიას, რომელსაც ასხივებ შენი ფიქრებით, ემოციებით და რწმენით, ხდება შენი მომავალი ცხოვრების გეგმა. ყოველ წამს აგზავნის სიგნალს სამყაროში და ისიც ანალოგიურად პასუხობს. ადამიანთა უმეტესობა დიდ შეცდომას უშვებს, როდესაც ცდილობს გარემოებების შეცვლას შინაგანი მდგომარეობის ტრანსფორმირების გარეშე. იფიქრე სასურველზე, ჩამოაყალიბე განზრახვა, ირწმუნე საკუთარი თავის და გჯეროდეს, რომ ყველაფერი შეგისრულდება.